მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის სანდრო პაპიაშვილი. სანდრო YouTube მატერია, მაგრამ არ ახურებს. ეგა ჩემი სახელი. ხო, დღეს ჩვენ თამაშობთ დოქტორს. ჰალელუია. დავით. ჩემ ახზე ერთხელ მაქვს გადაღებული მარტო. და ჩვენ პირველ რას ვაკეთებთ? Normal drush. What is his motors? Igari. No, no, it's up. Tell us you can never Sami or you video. Look it out. Up now we got Pazebi. გავძლიერდეთ და მე რა ყველაზე ძლიერ ბაზას უნდა მივახლოვდეთ, რომელიც არის 22. და იქ შეიძლება ცუდი რაღაცები შეგხვდეს. წავედით. ასე არის განაგი. ჩემ ის ჯანავა მანქანები იქნება, მერე იქნება დოკდო და მერე იქნება სპეხიო. მერე რა იქნება? დღეს. ოპა, მივედით. ჯანავა გამჩიმში. Get out! Defaults! Get out here! Doggy can't get out. Ertits! Gary? ვორტინოს ვიჩი მაგას არა შედი მაგას არა აი მაგას აი ეს ამან დამკერე შეასკდე ბიჭო აი This is training. Ah, come on, baby. Come on, baby. Toy. What do you got? Daddy, we're on the dozen much. How prompt it? ხა მარკეტში გადავდივართ და ყიდით ამას. ეგა ვდოვობთ ამას. ყიდით ამას. ეგ ამას. წავდით. დღეს ეს ორი ვიდეო დაიდება.
Пацинкаци. Сейчас к тебе. Ух ты, а, селоды. Добрутит. Ես մոգտա։ Մոգտի շում, իդի մոգտի։ Ես մոգտա։ Երդի։ Ես ես մեղ։ Արմ մոգտ։ Եվարի, շի բողոխր, իկարի, իտս մայ, ոլ հիզ մայ, ոկե, так и добро. Если чердеба, если чердеба канон, если чердеба, oh, I want fish. Как это типа гимнда, так и вон дебит. Убрунди. Кай гавидит. Заводит. What happened? Thank you.
მომზადოთ. წოდა. ტენი ხართ თქვენი ყო. ერთი ჩამოშურე. მეორე. და ეს. ეს 12 კაცი ხუთში მოვთავაზე. გიბრო გემიც გავძლიერე წავდი ერთი ბაზა წავიღოთ თუ მოვასწრე მოასწრეთ თქვენ გა ხეს მომი დაგემშვიდობებით აბა